გამარჯობა მეგობრებო, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩემს არხზე. დოქტორ ბენილა ზურიელ, დღეს ვისაუბრებთ ველერეთზე, რომელიც არის ბუასილის სამკურნალო კრემი. ველერეთს კრემი ამცირებს შიდა და გარე ბუასილის ტკივილსა და სისხლდენას. ის აჩქარებს კანის რეგენერაციას ადგილობრივი გამოყენებისას. მალამუ ასევე აძლიერებს ვენების კედლებს და აღადგენს მუცლის ღრუ სისხლის მიმოქცევას. მან ბევრ ქართველს დაეხმარა უსიამოვნო დაავადებისგან გამოჯანმრთელებაში. წარმოებლის ვებსაიტი გთავაზობთ მომგებიან ფასდაკლებებს. ველერეთს კრემის გამოყენება მარტივია. წაისვით კრემი სუფთა სფინქტერსა და მიმდებარე კანზე. ნაზად შეიზილეთ კრემი. მიიღეთ დღეში 2-3 ჯერ 21, 35 დღის განმავლობაში. დაავადების სტადია განსაზღვრავს კურსის ხანგრძლივობას. საჭიროების შემთხვევაში გაიმეორეთ კურსი. ერთჯერადი ველერეთს კრემის გამოყენება. ამცირებს ქავილს და წვას ერთი გამოყენების შემდეგ. ამცირებს დისკომფორტს ორი გამოყენების შემდეგ. მყისიერად აჩერებს სისხლდენას. ამცირებს ანთებას და აღადგენს ლორწოვან გარსს. აჩერებს ბუასილის პროლაფსირებას. აჩერებს განმეორებად პრობლემებს. ფორუმის დისკუსიებსა და მოსაზრებებში ნათქვამია, რომ ველერეთს ყველა სიმპტომს ერთ თვეში კურნავს. არანაირი საფრთხე არ არის ჩამოთვლილი. პროქტოლოგები გვირჩევენ ველერეთს ბუასილის სამკურნალოდ. მალამუ ამსუბუქებს ტკივილს, სისხლდენას და დისკომფორტს ტუალეტის გამოყენების დროს. ველერეთს, ბუნებრივი კრემი, ამსუბუქებს მძიმე ბუასილს და სწორი ნაწლავის სისხლდენას. წაისვით ორგანული მალამუ ადგილობრივად დაზიანებულ ადგილას. ამრიგად, დაზიან.